sonrasında kalk yaşama sonrasında etkiler. Kalk. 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 Ya ne kadar. Bir bak ama naif şu. Poke sam evet. Vitsap çoğun tradisi ukveri sahamos lives. Ömürlük için uzun şeyimi de ekas kadatsemez. Ne martı ara var, çem kanıtta dari koçi tu zağırlı ara var. Nari siz mokret koçi zağırlı etkari. Amas o korobacı. Ho, tres vart, hlitsin iz khasiyatze. Amit omari kvadaperi eseti vardis peri, es çem yakhali nakhatiya vikide. Irakli Çikovanits şesanişnavi nakhatin çem yazırit, parlament Sasapavs kartuzda kıyas sapatsi ormuzda samiz cina aldık. Gijdevi ise lonçoz Irakli mokitko magari khatvari khar rame kidi akhali tsano kidi. Amitom vardisper citel şivart kadı tspatili, agar kvadaperi citel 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 vardisper vardisper moklet. Akats. Da Pevs vilaparakept Bizina Ivanishvili. Dedamotknu Slavze. Ekleba fantastiuri satelefono gamokitva, auksilobas daeloda chven garatsemas da satelefono gamokitvas da miigat mashirats davari moichiloba, kvalitetis aris upleba gakt. Da ratkomo satelefono gamokitva ikneba Bizina Ivanishvilze. Kveqoleba kargi stubrebi is tanertadats bevs vilaparakebt Bizinaze, gasakutrebit is bolo interviuze, sadats gvitkharo chvenot გამოლაყებულები თუ გამოშტარებულები თუ ასე შემდეგ, მხოლოდ თვითონ არის ერის გადამჩენი, საოცრებს ლაპარაკობ და სინამდვილეში ერის გადამჩენი აბსოლუტური დეგრადირებული იდიოტი, რომელიც აზრებს ვერ აწყობს, მიუხედავად იმისა, რომ წინ უზის მართლა ტენისის კედელი, რომელიც რასაც უნდა იმას უბრუნებს, როგორც ის დაარტყავს, ისე უბრუნებს, არანაირ კითხვებს არ უსვამს, ინტერვიუ იყო ჩაწერილი და დაჭრილი, მიუხედავად ამისა ну ракнас კაცის გამოკვლევებულია რაც შეუძლია იმას ამბობს რა არაფერი არ შეუძლია სამდილეში არის ძალიან დაბალი ინტელექტის არის ბოროტი და ამაზე ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ცილაპარაკეს რომ გაბრაზებულია და საშიშიო მართლა საშიშია მართვის ჩემთვის უკვე დიდი ხანია საშიშია მაგრამ ფეხებზე დიდია ილაპარაკა ძირითადად ნაციონალურ მოძრაობაზე თუ აღვწერი 57 ჯერ ახსენა არ უხსენებია მე მგონი რუსთავი რომ მე ხო საერთოდ უხსენებელი ვარ მისთვის ვარ თავით ვამაყო სამგეა მე ვახსენებ ხშირად დედამოწყულს სვავად წოდებულსაც უკვე და არც უკვე მეგრულადაც შემიძლია მე ხსენია დიდახოდი ყვარია ამაზეც ვილაპარაკებ სხვათა შორის როგორ აფასებენ მას სამეგრელოში რას ეძახიან და ილაპარაკა ძალიან ბევრი ნაციონალურ მოძრაობაზე იმაზე რომ თავარი მის იმპერია არის რუსთავი ორთო ყველაფერი კარგად არის ბატონ შავგულიძეს ფლაგ დააბრალა ლამის გირგლიანის უკრალობა ველოდები დათო ჯანდიერი როდის ჩაირიცხება ამ რიგებში და მე უკვე დათო ჯანდიერს ვკითხავ ეხა შავგულიძეს ვკითხავ რას ფიქრობს იმაზე რომ მას ბრალდება გირგლიანის საქმე პრაქტიკულად ძალიან ბევრი ილაპარაკა და ძალიან ბევრი სისულელი მოკლედ ეს კაცი არათუ მშველელი არამედ ქვეყანას გულავს გულავს ძალიან სწრაფი ტემპით მიხავს ყველაფერი იკითხება რომ ქვეყანა გახდეს მისი უკანა ეზო დღესაც არის მაგრამ ოფიციალურად გაიფორმოს როგორც საკუთარი ქვეყანა და რომ ყველაფერი აქვს ცხოვრებაში როგორც თვითონ თვლის საკუთარი ქვეყნის გარდა მაგრამ გამორჩა ერთი რამ რომ ტვინი არა აქვს და ინტელექტი და ამას ვერ იყიდის ამაზე ვილაპარაკებთ ძალიან დიდხანს და ჩემი აზრით იმაზე უნდა შევთანხმდეთ რომ ეს კაცი შავთეთრათა ის სამყარო ეს კაცი წავიდა ეჯგარი ეს კაცი ან არის დედამოწმული სვავი ან არის კეთილი მეცენატი ან ესე უნდა იფიქრო ან ისე შუალედური ფერები აქ არ არსებობს აქ არის მხოლოდ ორი ფერი შავი და თეთრი. თუ ასე მას არ უპირისპირდებით და ყველანი არ ვართ თეთრი მხარისკენ, ან გამარჯვებისკენ, მაშინ თამაშობთ მის თამაშს. კიდა ქართული ოცნებიდან გამოყოფილების ახალ თავშესაფარში ვიყოთ, რასაც გადაარჩინე თუ რაღაც დაიცავი საქართველო ქვია, რაზეც ასევე ვილაპარაკებთ აი იმ შეკრებაზე, რომელიც ფილარმონიაში იყო. კიდა პატრიოტთა ალიანსი გერქვას, მოკლედ რაც კიდა ის გერქვას ნებისმიერ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს არ ებრძვი თუ არ ამბობ რომ ის არის დედამოწმული სვავი და აგერ პირველი ასე ვთქვათ გარღვევა მიმართულებით არის ბატონი ხუხაშვილი რომელიც ჩემს მიერ დადებულ პენჩისტრაში სადაც 92% თვლის რომ არის დედამოწმული სვავი ბიძინა ივანიშვილი და არა რა ქვია იმ
კეთილი მეცენატი ყო მაგითა რომ კიდევ ერთი ინტერნეტ აბსურდულია მეორე სახელი აგერ ბატონო ხუხაშულაც კენჭისყაში მისახმარ ის არის დიახ დედამოთხოვნებს სვავი რომელიც არ არღვევდა ამ ნარატივში არ შემოდიოდა მაინც ეფერებოდა რაღაც ფოლსელის პრინცნევანშულს აგერ გავარღვიათ ეს ნარატივიც და ყველამ უკვე ხუხაშვილის ასე ვთქვათ სკავს მახალხმა უკვე დაიწყო იმას ლაპარაკი ხო მართლა ეს კაცი არის დედამოთხოვნებს სვავი ანჯარაკია რაღაც ხოლმე შემოაყოლო მაგრამ არ აღუშავს სამშაობით არებაში რომ გაზაფხულია თან რომელიც არადა არ დადგა ბოლო-ბოლო ძალიან მაინტერესებდა რა სიტყვა და მაგალითად ბატონი უსუფაშვილი რომელიც სულ გვერდი თულის მოკლედ აიქიდან შემოულის ბიზნეს აქედან შემოულის და აი დაადგინა თუ არა თავისთვის ვინარი ბიზნა ივანიშვილი შავი ფერი თუ თეთრი ფერი დედამოწყურის სვავი თუ კეთილი მეცენატი აი ეს მინდა როგორც გაგუნიას უნდა და ერთ-ერთი შეთქო რომ პრეზიდენტისთვის მეთქო მარგველაშვილს გამომიფხეზლე გამომეფხიზლებია და მეთქო თქვით ყლე იმიტომ რომ სულ ყოველთვის რაღაცნაირ ო გაურებულ პასუხებს იძლეოდა. აი ისე მინდა ბატონო სუფაშვილს აქედავე ეკითხები, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი ბოლო-ბოლო, დედამოწყურის სვავი და თუ კეთილი მეცენატი. თქვით ბოლო-ბოლო, სხვა ფერები აქ არ არის, შუალედური ფერები აქ არ არის. ან ასეა, ან ისეა. საშკა იღებს ჩემ მეგობარი ლაივს და როგორ მიდი საშა ლაივი ეგ შენ კარგი დამიბრუნე ჩემი ტელეფონით შეიძლება და დავლაპარაკო მაგურებო შენ როგორ ფიქრობ საშკა დედამოწყურის სვავია ბიძინა ივანიშვილი და ბოლო-ბოლო თუ კეთილი მეც არ არის კეთილი მეცერანტი ეგრე არ ფიქრობ დედამოწყურის სვავია მალაცეც მოკლედ და კონკრეტულად ლაივი დამთავრდა შეხედათ ჩემს ნახატებს კიდევ ერთხელ და აზე აუცილებლად ზეზეზე ბატ დაგველოდეთ გადაცემაში ბევრს ვილაპარაკებთ ვეცდებით ეკა კვესიტაძეს გამოვტყუოთ ბოლო-ბოლო ვინ არის ეს ბიძინა ივანიშვილი დედამოწყურის სვავი თუ კეთილი მეცენატი თქვენ სიყავით ჩვენთან ერთად და გავარკვევთ თქვენს აზრს ამასთან დაკავშირებით და ხო ისაოცრება ხო ასეთი იქნება სატელეფონო გამოკითხვაც ჩვენი გადაცემის გამავლობაში ვინ არის ბიძინა ივანიშვილი დედამოწყურის სვავი თუ კეთილი მეცენატი ჩვენ სხვა ფერებს არ ვცნობ ეს რუსთავი ორია დაგველოდით აუცილებლად კოცნით თქვენი ნიკო გვარამია